Ურდღიანი აქცია, რომელიც უნივერსალური სამედიცინო ცენტრისა და ასოციაცია ქსენონის ერთობლივი აქცია და ხორციელდება ასოციაცია ქსენონის ბაზაზე, არის ახალი ინიციატივა, ასე ვთქვათ, და ეს არის პირველი აქცია ამ ორი ორგანიზაციის რესურსების ინტეგრაციით. ასოციაცია ქსენონის მხრიდან ეს აქცია ხორციელდება ფონდგია საზოგადოება საქართველოს მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში, რომლის სახელწოდება ერთობლივი ძალისხმევა კირგოს ადრეული გამოვლენისა და მარცხნისთვის ფარგლებში. Მე იმედი მაქვს, რომ ძალიან დიდია საზოგადოების მხრიდან ინტერესი, ბევრია, მაღალია მომართვიანობა. ძალიან აქტიურად მიდის დღევანდელი დღე, დღესაც და ხვალა ჩვენ აქ ვიქნებით. ჩვენ ჩამოყვანი ხვალს აქვს სარძევე ჯირკვლის სპეციალისტი, ქირურგი, თავის და კისრის სპეციალისტი, ფარისებრი ჯირკვლის სპეციალისტი, ეხოსკოპი მუშაობს და გინეკოლოგი არის ჩამოყალიბებული. თითოეული მათგანი ძალიან დატვირთულია. ჩვენ მზად ვართ ნებისმიერი რაოდენობის პაციენტების მიღებამდე. ჩვენი მთავარი ამოსავალი წერტილია, რომ ყველა პათოლოგია, ეს იქნება ონკოლოგია თუ არაონკოლოგიური პათოლოგია, აღმოაჩინოთ მის საწყის სტადიაზე, როდესაც განკურნების პროცენტი არის მაქსიმალური. და საქართველოს მოსაღლება ჯანმრთელი და ბედნიერი დაბრუნდეს თავის ოჯახს. Ну ვიყავი მამალთან, გინეკოლოგთან, გავესინჯე, კმაყოფილი ვარ ძალიან. ბევრს მართლაც არა აქვს ამის საშუალება და აი ნამდვილად კარგი ის არის აქცია. ვიყავი მამალთან. ესე იგი, რაც შეიძლება კმაყოფილი ვარ, მეც კმაყოფილი ვარ და აშკარად ყველას ეტყობა იქ შემშველ პაციენტებსაც, რომ ყველა არის კმაყოფილი. ღვთის წყალობით ყველა გამოვიდეს ისე, რომ მე როგორც გამოვედი. ცოტა შიშმაც შემიპყრო, იმიტომ რომ განვიცდიდი ამას, მაგრამ შეშლისთანავე ისეთი მომსახურებას წავაწყდი, რომ ყველაფერი დამავიწყდა. Ставадевич, ты бегаешь, ты? А, да, сейчас ты. Ладно, сейчас ты